პარლამენტის თავმჯდომარე საქართველოს პარლამენტის მშენებლობაზე დასაქმებულ სტუდენტებს შეხვდა. ბართლაძე სტუდენტური დასაქმების პროგრამის მონაწილეებთან ქუთაისის მერთან ერთად იმყოფებოდა. პარლამენტის მშენებლობაზე ამ დროისთვის 50 სტუდენტია დასაქმებული. დავით ბართლაძე მათ საქართველოს მთავრობის ახალი სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმების შესახებ ესაუბრა. ძირითადი სამუშაო არის სამუშაო ნარჩენი მასალების გადატანა, გადმოტანა, რომელიც არც თუ ისე რთული არ არის, მაგრამ არც ისე მარტო. ხელფასი სავარაუდოდ იქნება 500 ლარი დარიცხვით. ეს არის ძალიან დადებითი ტენდენცია. ახალგაზრდები შრომობენ, ამ შრომის შედეგად მათ ექნება შემოსავალი, რომელიც გამოადგება მათაც, გამოადგება მათ ოჯახებსაც და სწორედ ეს არის ჩვენი ამოცანა. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რეგისტრაციაზე განაცხადი უკვე შეიტანა ნაციონალურმა მოძრაობამ. საჭირო დოკუმენტაცია ცესკოში აკაკი მინაშვილმა და ჩიორა თაქთაქიშვილმა მიიტანეს. საპარლამენტო არჩევნებში რეგისტრაციაზე განაცხადი შეტანისთვის პოლიტიკურ პარტიებს ვადა 5 აგვისტოს 18 საათამდე აქვთ. საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის შესახებ რეგისტრაციაზე განაცხადი ბოლო მონაცემებით 39 პარტიას აქვს შეტანილი. კომისიის ინფორმაციით შეტანილი განცხადებებიდან დღესათვის რეგისტრაცია 13 პარტიამ გაიარა. ესენი არიან ახალი მემარჯვენეები, მერა პოსტალა საზოგადოება მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს, თავისუფალი საქართველო, კონსერვატიული პარტია, ევროპელი დემოკრატები, ქართული დასემწვანეთა პარტია, ეროვნულ-დემოკრატიული პარტია, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, ჩვენი საქართველო, თავისუფალი დემოკრატები, ეროვნული ფორუმი და ლეიბორისტული პარტია. დღეს ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ წარადგინა ოფიციალური განაცხადი 2012 წლის ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით. ეს არის ჩვენთვის კიდევ ერთი დამატებითი პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ შევასრულოთ ის დანაპირები, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს, თითოეულ ოჯახს მისცემს უფრო მეტ სარგებელს ქვეყნის განვითარებიდან. ჩვენი ამოცანა არის გადავჭრათ პრობლემები, რომელიც უკავშირდება დასაქმებას, ჯანმრთელობაზე ხელმისაწვდომობას და სოფლის გაძლიერებას. იმ პოლიტიკური პარტიებისთვის, რომელთა მომადგენელი ყავთ საქართველოს პარლამენტში, მათთვის განაცხადის შემოტანის ბოლოვადა იწურება ხვალ 5 აგვისტოს საღამოს 6 საათზე. რაც შეეხება საარჩევნო ბლოკების რეგისტრაციას, მათ რეგისტრაციაზე განაცხადის შემოტანის ბოლოვადა ექნებათ არჩევნებამდე არაუგვიანეს 53 დღის, ანუ 19 აგვისტო გამოდის საარჩევნო ღონისძიებათა გრაფიკით და რეგისტრაციის პროცედურა დამთავრდება 25 აგვისტოს.